რას ღნეში ხარ ახლა მითხარი, ა? რა დალიე ხო გუშინ? დალიე ხო შეჩაგასკდა ფაში. არ უნდა დემელია რა. იძახი ახლა არ უნდა დემელი. დალიე ბიჭო პატარა ჭიქებით და მიყევი ამ პატარა ჭიქებით, მაგრამ მავიწყდება მერე პახმელია რომ მაქვს ცუდი გეიგე თორე რა ვადავლე ბიჭო. დიდი ჭიქებით უბერე მერე როდინით დავლიე. ოი, როდინი და ქვასალაღი მოხდა შენ მაგ ცხვირპილში მაინდა-მაინც ხო? მერე იღვნეში ახლა აქანა და ღაფეს რო. წადი მომიტანე ერთი ბოთლი პივა ბიჭო კაცი არა ხარ. რა ის პივა მოგიტანო ბიჭო, პივა მოგიტანო, კიდევ პივა თუ მოგიტანე, კიდე დათრობი, მერე ხვალ კიდე პახმელიას და ვივლი ახლა მთელი წელი პივაზე აქ არ გინდა. წავალ ახლა მე ძმო და მე ვიტან იმას, რა ქვია, ცივი ხაბურძაკი, კაი საზამთრო. მიდი წადი ცივი სველი იყოს რაღაცა ბიჭო პატარა სველი იყოს. ცივი, კაი. მიდი მომიტანე ბიჭო მიშრება პირიქ ლახათა ვარ ბიჭო რაღაცა. თბილი ხო ესია მოვლი. თბილი საზამთრო რა თმინდა ბიჭო წადი მომიტანე კაცი არა პახმელიაზე არ ყოფილხარ ბიჭო. მე ლესვი ხო არ გაჯავ საზამთრო. ცივი იყოს და მე იტანე წადი მომიტანე რაღაცა ბიჭო წადი. გავარდე მაშინ. აგერ მივალ მოვალ. ცივი საზამთრო კურკები ეს დიდი კურკები რო წვრილი კურკები არა დიდი კურკები. მიდი ბიჭო არ მინდა დაჭრა აქ დავჭრი წადი არ მინდა. მე იტანე წადი ბიჭო დამანებე თავი ვინ არის ბიჭო პახმელიაზე არ ყოფილ. საზამთროზე მივდივარ. საზამთროზე მივდივარ. საზამთროზე. წადი ბიჭო ნუ შემჭამე დამანებე თავი შენ წადი ბიჭო დამანებე. წევიდა იგე შენც მაგარი ხარ. საზამთრო ხო საზამთრო ვთქვი. საზამთრო ხო ვთქვი. საზამთრო მინდა. წადი კახური მე იტანე. ორი ცალი. აბა რა ლაგოდეხის. მთელი ცხოვრება ამნაირი პახმელია გაქვს, რო დავლე ხვტები მეორე დღეს რა. რით ვერ ისწავლე ჭკუა ბიჭო, რაღაც სვამ. ვაიმე დედა. ბიჭო რაფერ არ მექნა ილიგია. გიორგია იმნიერი სუფრა გაშალა გუშინ. თამადამ ოთხჯერ თქვა დაშლა არ მოშლის სადღირიძელო და ისეთი კაი ბურმალი იყო ვერ მიდიოდა. ხალხი გეიგე, თვითონაც ვერ მიდიოდა. მაგარი ბურმარილი იყო, არ უნდოდა არავის წასვლა გეიგე. მოვხვდი ბიჭო, აუ, რა ღვინო ქონდა ბიჭო, იცი სასწაული ბიჭო. აუ, ახლა მომცა მაგ ღვინო, პატარა ჭიქებით შევუყობოდი ეხანა. ამ იმას სულ მომიხსნი და ამ შფოთვები და ეგენი რომ მაქვს ახლა ბიჭო, ადამიანს კალციუმი რო აკლია, ბევრ ძესვამს. დ ვიტამინი რო აკლია, ბევრ წყალს და შენ რა გაკლია ერთი ამნაირი გამაგებია, სულ ღვინის დალევა რო გინდა რა ვიტამინი გაკლია? ვიტამინი მაკლია. ვიტამინი. არა ბიჭო, თქვენი თაობა არის კაი და თქვენ ხართ მაგრები ბიჭო, დეიკავე მათ ტელეფონი და ჩათე იქ ტიკტოკი აქვს თუ რაღაცაა და უყურე და იმასკენი ინტერნეტი და მეტი არაფერი არ გინდათ. რა, ცუდია, მე იმდენი, კი. ამას წინათ ლაივი მქონდა ჩართული, მთელი უბანი მე მიყურებდა, მე. ამაგიჟა ბიჭო, რა თაობა მოდიხართ, ვინა ხართ, საიდან წარმეიშვი თქვენ? მე ის მებლატავებო და მე რო უყურებდი მთელ უბანს და შენი ახლა რო გიყურებენ ეგენი იგი გებლატავება. რა იყო ბიჭო, რა თაობა ხარ რა? რაღაცა ძალიან ისე მიყურებ, მე იცი ვინა ვარ? ვინა ხარ? შენ? ვინა ვარ და კონტენტ კრეატორი ვარ. ვინა ხარ? კონტენტ კრეატორი. რა ვიცი, ბიჭია, მაგას განათლება მაგას არ ჭირდება, დიპლომი მაგას არ ჭირდება და სამსახურში იმის დაწყება და კონტენტ კრეატორი ხარ თუ რაცა ხარ, რა ვიცი მე მაგას არ ვიცი მე მაგ რა არის. მას მეც ვიტყვი კონტენტ კრეატორი ვარ. აა, მაგი თუ არ ვნახე, ძმაო, შენ მაგას თუ არ გოუპე ოთხად თავი მაგარ არ მიქნას მე, ძმაო, სახეზე კიდევ იმახსოვრე, ვაი. მაგას მაგი თუ არ მივაწიე, ბაბუა ჩემ დიდ ჭიჭიკიას, მაგარ არ მიქნას მე, ბიჭო, გეიგე? რა იყო, ბიჭო, რა? რა ბიჭო, რა ხდება ბიჭო, ეგია ძმაო, ხალხი ხალხს აღარ გავს, უბანი უბანს მაღაზიაში ხო წევერდი ეგ რა ხლა. ხო და მივეხე მემეტურს, აი იქ რომ მიდექ იმაში, ეს ვიცხა ბიჭი იყო, თხელი ბიჭი და ცხე მემეტურს და მივიხედე ბიჭო და საფული ამოუღია. საათი შეუხსნია. ხო და მარტო საზამთროები დავიტოვე, აგერ მაგის დედა ვატო. სადაა? მერე საზამთრო სად არის საზამთრო ბიჭო? შენ ბიჭო, ეგენიც მოუპარია მაგ დედა. აფერისტია ეგ ახლა. ამას ნაყიდი კი არ ექნებოდა, აი მე იტყუა. ი ბიჭო. იცი რა მაინტერესებს, იცი? რა. შენ კონტენტ კრეატორი ხო ხარ შენ? ხო. ხო და რა ვერ გამოდიხარ თქვენ პახმელიაზე? პახმელიაზე რა ვიცი, პივით. მერე მომიტანე ბიჭო, ერთი ბოთლი ვარ. რატო კონტენტი კონტენტი ის მაინტერესებს მე პივას მოტანია. მაგი არის, თქვენი მოტანილი მადლია. შენი ა? ხომ ატკინა კლავები რა გინდა 400 ჯერ გადავაგდე ერთი თევზი ხო შეიძლება მეედოს ა? რა გინდა თუ? ოხ შენი ა უთენი ამევედი ჭადი გამოგიცხვე ჭია ამნაირი ჭია იმნაირი რაღაცას მოკიდე პირი შენ რა სიკვდილმა გამოგაძღო ასე ა? დედა ბიჭო დედა. ამ გეს წამოუღე საჭმელი მე მთელი დღე არაფერი მიჭამია შენ. დედა რაღა ბიჭო დედა რაღა ხო ვიცი ეხა ბიჭი კი დაიჭირავს რაცხა სიმნარის უნდა გამაფოს გულზე და გამხედა. ენი დედაკი. მიდი ბიჭო მიდი ბიჭო მიდი რაღაცა აუ ბიჭიკია მოდის ბიჭო უკვე. რა სიკვდილი დაიჭირა ასე უცებ. ჩემზე გვიან მევიდა. გადამლევს ახლა უნდა, მაგრამ ამას ვედრა უკავია ხელში იმაში ახლა ღლავი იქნება. ეი მე ბარო ჯიჯიგია. გაუმარჯოს ბიჭო აიას. რა იშოვ? რა ვიცი ბიჭო. არის თევზის ჭერა? ბიჭო ერთი დიდი იყო ბიჭო მაწვალა ძალიან და გემექცა ბიჭო. გემექცა შენ რა გერი? მე დავიჭირე. ერთი დავიჭირე და მივდივარ რა ხო უკვე. შენ გენას შენვე რო გიგავი ახლა ხელში ღლავი. ნუ ღლიცინე ბიჭო შენ ბიჭო აი შენ. ჩახედე ბიჭო რა თევზი არის ბიჭო. აი რა გემდი. ჩახედე ბიჭო. ბიჭო. ჰა ბიჭო. ე მეჩვენება ნუ ოქროს თევზი. ნუ ოქროს თევზი აბა რა არის ბიჭო? მერე სამი ლაყუნო ბიჭო ამხელა კაცი მაგას უნდა თხოვ ერთი სამი სურვილი და შეგისრულებ სამი ათრე ბიჭო. სამი სურვილი კი არა ბიჭო. ოთხს გაგისრულებ ოღონ გამიშვიო მითხრა მაგრამ არ ვუშვებ. აბა სამი გყავს, მე რატო არ უშვებ? სამი მყავს და სახლში მიმყავს. ამას რო დავანახებ აშიშხინებულ ტაფას. და დაგაგდებს ზე თქვა რომ ეტყვი რატო არ შემისრულებს ოთხს კი არა 30-ს. ამას რო მაცადე. მევედი მე. ეგ იმას სწავლის თევზაობას მე ბიჭო. დეიჭირება სნაკვი თუ რა. მე ოქროს თევზი დეიჭირა და ერთი კაცი რატო ვერ დავიჭირე? ხო გოგო. არა არა ვარ სახლში. ბიჭო დავიღალე ბოშო ამდენი საქმის კეთებით, ხო? ვიფიქრი ახალგაკეთებულ ბაღს ვნახავ მეთქი. პატარას გევივლი და გამევივლი თქო, მაგრამ ვინ გაცდის ბოშო? ჰა? უიმე დედა, აღარ მითხრა. წამოდი, ყავა დავლიოთო. ამ საღამოს რას აკეთებო? აქ როზი ხარ ვის ელოდებიო? ხო, მკერავენ ვითომ თავის ჭკუით რა. რა? და რა ვიცი ბოშო, რა ფერმე ვიქცე და რა ფერმე ვიშორო ესენი. რა ვქნა? ვაი. შენ გაგახარა შორენია ღმერთმა. ახლა ვიცი მე რასაც ვიზამ. ხო. კარგი აბა, დროებით გაკოცე, მიდი, კაი. შეიძლება რომ ჩამოვждე გინანგელოზო. დაბრძანდით. აა? ვა. ეს ბულკივით გოგო ვისია, სიმონ? ესე კომპლიმენტის თქმა თუ გინდოდა. გეთქვა, ჩემო ნაზუქივით გოგო, ჩემო პონჩიკივით გოგო, იმე შესაცოდაო ლაპარაკიც არ იცი. კი, გენაცვალე, კი დღემდე კი ვიყავი საცოდავი, მაგრამ ახლა უკვე აღარა ვარ, ჩემო გული კარაკუნჩხა. რა ვარც იქნა გიპოვე, ჩემი ცხოვრებისი მეგზური, შენ შემოგევლე, რა კაი ხარ, ვინც ხე ისე ხარ. მიპოვე, ხო? აბა? არა, ჩემო სიცოცხლე, პირიქით, მე გიპოვე. შენ მიპოვე? დიახ. მოიცა, მეძებდი? გეძებდი. და რატო მეძებდი? როგორ არ გეძებდი? სად არ გეძებდი? შენ წარმოიდგინე საავადმყოფოში დავრეკე, პოლიციაში დავრეკე და შენ წარმოიდგინე მორგშიდაც კი დავრეკე. მოიცა, ვერ გავიგე, რატო მეძებდი? ვერ გავიგე მე რა. რატომ გეძებდი? დაგავიწყდა? რა? იმ საღამოს სასტუმროში რომ ვიყავით და ღამე ერთად რომ გავართიეთ. რა დამავიწყდა, კაცო რა. მის შემდეგ ტყუპები შემეძინა. ანუ შენ ჩემი ორი ტყუპის მამა ხარ. რა ტყუპები შეგეძინა ახლა არ გადამიგე პირველად ხედავ, კაცო. აი მე იცი როგორ გვანან შენ. შენ წარმოიდგინე სულ შენნაირები არიან. განსაკუთრებით წელს ქვევით. რა მგვანან? ქალ ორი ერთნაირი თითი არა მაქვს და ტყუპები რა ტყუპებზეა საუბარი, ვერ გევიგე. კაი ახლა წამოდი ჩემო სიხარულო ბავშვებს ენატრები. რა ბავშვებს ვენატრები? ქალო, ჩემ შვილებს არ ვენატრები მე და შენ შვილებს ვენატრები, ნუ გადამღიე ახლა. კი, ძალიან ენატრები, მიუხედავად იმისა, რომ ისინი შენ არ იცნობენ. წამოდი ჩემო სიცოცხლე. გადი, გამანებე, ქალო, თავი არ უნდა რომ დამინგრიოს ეს გრანიტის ქვით ნაშენები ოჯახი. ვაიმე, ვაიმე შორენა შენ გაიხარე. ალო? შორე. ხო მე ვარ მე, შენ გაიხარე, ჩემო გოგო ეს რა მასწავლე. წავალ ახლა და ბაღში სხვაგან ჩამოვჯდები, იქნება კიდე გავერთო. გაიქცა და როგორ? მიგიღია. მომისმინე სიმონ. მანქანას რო ყიდი გასაგებია. გასაგებია, მაგრამ ახალს ყიდულობ რამეს? თუ მე უნდა გამიშრო, მერე შენებურად სისხლი ბიყინი აქანა წამიყვანე, იქინე წამიყვანე, ახლა იქ შევმოტანე, ყველაფერი იქნება. რო გტკეფავ აქედან ხელუყო მახა ბიჭო რა დამატირა დამაზუზუნა აგერ ახლა ჯერ არ გამიყიდია ბიჭო და ან ერთი რო ის მერე დამატარებდი აქეთ იქ მე დამყავდი ყველგან ბიჭო სადაც მიდიოდი ერთი ორ ადგილზე თუ წამიყვანე დე იქ საქმე რა დამატირი ახლა გამაგები ერთი ისედაც ვინც მევიდა და ნახა არ წაუყვანია არევის რა ახლა დღეს ველოდები კიდე ერთ კლიენტს და იქნება იგი გამოდგეს ხუთიანმადლიანი და წეიყვანოს და მევისვენო. კაია, კაი, მაგრამ მე გეტყვი ახლა შენ მანქანას თუ გოურიგებ ვიღაცას ხო არა? თქვა ვინც მაგას ნახავს გადი ბიჭო გამანებე თავი. იქნება მევიდეს ვინმე მევისვენო ერთი ველოდები აგერაც ეხლა დამანელა მაგ ბიჭო გაფიცებ ყველაფერს ხო იცი მე რა გულმავიწყიც ვარ და მავიწყდება სკლეროზი მაქვს მოკლედ და იგი დენის ფული მევიდა ბიჭო. დენის ფული მევიდა და თან დღეს თუ არ გადავიხადე ჩამიჭრიან სიმონ და შემახსენე მე გაფიცებ რა. მომესმინე მაგი კაი არის ისე თუ ჩაგიჭრიენ პატარა ხარ ნო არაფერი არ პირიქით ნუ მაგი კაია შენი სოლის დეისვენებს პატარა არ გეცვადება იგო ხო? შენ თავს ხო არ მიაწვი რამე ბიჭო. იცი ვერ გივიგე ახლა დენის იგი რა ქვია ჩაჭრა და ჩემი ცოლის დასვენება რა შუაშია ვერ გივიგე. შენ სახეს როგორ დეინახოს პატარა ხარ დეისვენებს. აჭამებ ამას დაცხა. მწერმა გიყურა ვიცი. ბიჭო დამერდი და მაგრამ ვერ ისწავლე. გადი ბიჭო და მალე ვიღაცა ხარ. შენ რას გეტყვი თუ იცი მომისმინე მე ჯღანავისთო ცოტა ტყვიანად იყავი თუ რა მანქანის კლიენტი რომ მოვა ვეტყვი რაც ჭირს და მერე გაყიდე იგი ბუსკვერცხები. იკრიჭი ახლა. რა გინდა მე? მალადეც ბიჭო მთელი დღე ლამარიას ბოზობის ამბავს მიყობი და დემატებ აგერ ის შენ თუ რას რა ლაპარაკი ახლა მაგი არ მომითხარა ნერვები ბიჭო. აუ რას იღებს ეგ რაც ვარ. ნახე ვინ მევიდა ბიჭო. რა ჯობით იგე რო. შენ რა ვახარ რა იყო რა ბედნიერი სახე აქვს თუ ჩემს რო ვერ უღრ რა. აბა რა იქნება. რა ხდება? რა ხდება ტელეფონი დავითრიე აგერ ახალი. შეგენაცვალე გილოცავ გილოცავ. გილოცავ რა ღირდა მაგ ტელეფონი? ო დამიზდა 4000 ლარამდე რა განვადებით გამევიტანე. ევ? მეორე განვადება რა ფერ გინდა? მერე რო იხადო ბიძია? მეორე რომელია? აბა თვინი განვადებით დგას გამოტანილი და ორი განვადება არ გინდა 4000 ლარი ამის. 4000 ლარი რამე გაცემია მანქანა ვერ გავყიდე ბიჭო 4500. არ იცი რა ბიჭო, რა იცი თქვენ ახლა იცით რამე ტელეფონი რო ამიღე. შენ გეტყობა რო იცი. რა იყო აბა რა ტელეფონია მაგ რა რა ტელეფონია და ბოლო მოდელია ვაფშე შეხედე ეგ რომელია იცი? ჩაკვეჭილი ვაშლი რო ახატია სამხაროს რა იცი? ამაში ყოფილა რა. ბოლო ვაფშე. აი კაია ბიჭო ჩაკვეჭილი ვაშლი რო ახატია ცალ მხარეს და არ ვაქშიებია შენ შენ თუ არა მეორე მხარესაც შეგიმიჩება ბა ვაშლი მატყობ მე 4000 ლარი ჩაკვეჭილი კეთებინია შენ მომისმინე ბიძია ტაჯაკი ბიძია დეისვენე შენ სამუშაო და სამსახური გაქვს დასამატებელი მაგი რო გეისტუმრო რას ვაუფრთხილდი მადალია გათვლილის მარტლი ჩაკვეჭილი ვაშლი. ჩაკვეჭილი ვაშლი. რა ეს რა სიხმარია მოვიჯო. აუ, აუ, ეგი არ იქნებოდეს ახლა ტელეფონი და კუდუსუმის ძვალი იქნებოდეს არ დევეძებ არაფერს. ეხა გონია ახალი ტელეფონი აქვს. აი იცი შენ მანქანაში მაინც არ მე. კაი, მოკლედ ასეა რა, რაც გთხოვი ახლა ისინი რომ მოვაგვაროთ რა. კი ბატონო, დღეისთვის გარკვეულია ყველაფერი და ხვალ რა ვქნა, ჩავნიშნოთ ათფირი? მომისმინე რა მინდოდა იცი მე თქვა, მაინც საინფორმაციო სახის თათბირი უნდა ჩავატაროთ ახლა, სხვა ისეთი არაფერი არ არის გასარკვევი და ამდენი ხალხი რო არ შევაძოხოთ, მოვიყვანოთ, მოღვაცდინოთ ესე ისე. შენ რო გახვალ ახლა აქეთ ლეილასთან მიდი. ხო და უთხარი უფროსთან ვიყავი შესული და ასე თქვა, ყველაფერი თქო და ოღონდ უთხარი არსად არ თქვა თქო და ვსო, დამთავრებული არის, მაგი მოდებს ერთ საათში ეცოდინება მთელ სამსახურს და რაღაცა ჩავნიშნო ახლა თათბირი ლეილა მყავს აქეთ, ჩვეულებრივი საინფორმაციო წყარო. მართალი ხარ, ხო რა გვინდა. კაი, გენაცვალ, ეგ მინდოდა მე თქვა, მოკლედ თავისუფალი ხარ რა და მივხედოთ საქმეს და ხვალინდელი დღეც გარკვეულია და მერე ბატონო. შაბათ-კვირა მოდის და შევისვენებთ და მთელი ამბავი. კაი, აბა შენ იცი. სიურპრიზ! გამარჯობა დედა, ეს ვინდები ნახე. რა ვახარ ბიჭო, ილო? ხო ხარ კარგად დედა, ჭიჭო, რა ფერ მიყვარს ყველა შენი თანამშრომლები, მაგრამ ეს ბავში განსაკუთრებით მიყვარს. რა ვარი მოწესრიგებულია, რა ვარი ზრდილობიანია. რა ვახარ ბიჭო, სახლში დედა რა ვარი, მამა რა ვარი? ჩემი ქმარი ხო არ გაბრაზებს. რა ვარი უფროსია, ხო არის კაი უფროსი. ახალ პროექტზე ხო არ დეიწყეთ მუშაობა, ჰა? დეიწყე შვილო, არ დაგიზ გამაცადე კაცო. ვაიმე, ვაი, რამისანა ბიჭი უცოლო რავა უნდა გადიოდეს. ქორწილი არ გამომაპარო, იცოდე თუ რა არ ვიცი რაც. რა იყო? დედა, მამა მომეკითხეს სახლში, შენი ძმა რავა არის? აქეთ არის თუ წასულია ისევე შენ გენაცვალე. დამიპატიჟე ეს ბავშვი სახლში არ ერთი ისე რო შემოხვალ ნაზიგო ერთი კითხვა არ უნდა დაგესვა ადამიანისთვის რა შვები რა ვახარ რა იყო შეოჯახაშენებულო გაალურჯ და ილო თავისუფალი ხარ მოკლედ და ამ კითხვებზე პასუხებს ჩამოწერ და ის მეტყვი თუ მერე მივაწოდო მე სახლში თუ დაიმახსოვრე რომელიმეზე გამეცი. კაი მე მოვიღო. ქორწილი არ გამომაპარო იცოდე. რა ვაგეკადრებ? რა გამომაპარე? რა ვაგეკადრებ? დაჯექი ქალო. რა იყო ქალო, რა იყო რო დახვრიტე ბიჭი, ა? რა დააყარა ხოშკაგალასავით ეს კითხვები რა? რა ესე იგი მე სულ ვიძახი კაცო შენ ეს დეიბადა თავიდან ენა, მერე გამეება ხელები, პატარა ენა გამეიყვანე სამშობიაროდან და მე რა იყო ქალო რა ენაზე რო ხარ გამობმული რას გამემეცხადი ახლა აქანა? და სად იყო ოღონდ გაფიცებ გულით საყვარელს და ყველაფერი ვინც გიყვარს ოღონდ მოკლედ მომიყევი ოღონდ არ გადამრივ ახლა საქმე. მე იცადი ახლა თუ დამაცდი მოგიყვანდი ყველაფერს. სად ვიყავი და იუსტიციაში ვიყავი. მაყვალამ ხო იცი ბინა რო იყიდა და იმის გადაფორმებაზე ვიყავ. ხო მერე კაფეში ვიყავით, კოფე მივირთვით ბატონო, კაი შოკოლადით შენ ხარ ჩემი ბატონი. მერე ის რა ქვია, ის წევიდა ბაზარში და მე მაღაზიებში ვიყავი შესული დედა რა კაი კაბები ვნახე თუ იცი, მაგრამ არც ერთი არ მომერგო და ძვირიც იყო ჩემო სიცოცხლე. მერე ჩემ დასთან წევედი. საფრანგეთიდან ხო არის ახალი ჩამოსული. ჩვენი შვილისთვის აგერ თემურ რიკასთვის ჩამოუტანია რაღაცეები. ვნახე, ზოგი პატარა იყო, ზოგი დიდი იყო, ზოგი არ მომეწონა და მერე მეთქი ჩემ სიცოცხლეს სიურპრიზს მოუწყობ და. მე ვედი აქანა შენ. ვაიმე რა ხელა მადლობელი ვარ შენ არ იცი, შენ გენაცვალე. რა ვქნა ახლა მე ეს ანოტაცია გეიგე თუ თავიდან დავიწყე. არა, არა, გაფიცებ, მე მოგიკურტე აქვე არ გადამი. კაი, გასაგები არის ყველაფერი არ მინდა. დანარჩენი მერე მომიხევ, ღამე რომ მოვალ. წავალ მაშინვე, ჰა? ეგ მინდოდა მეთქვა ხო მეც. კაი, ახლა სად მიდიხარ? სიცოცხლე. ახლა სად მივდივარ და ჩემ დასთან გევივლი, ბაზარში გევივლი, მაღაზიაში გევივლი. ხო, არა, ხო, არაფერი გიყიდო. არაფერი, არა, ისე წამომცდა, კაცო. შენ გენაცვალე. სადაც გინდა, ჩემო შენ გენაცვალე. კაი, შენ გენაცვალე. ჩემი სიკვდილი. ტუი, რისთვის გამევიარე ქედა მაქვს? მართლა მინდოდა. ვეღარ მევითმინე და მოკლედ. დივანი ქალი მე იყვანე? კი, მივიღეთ უკვე დივანი, ქალბატონი, კი. ლამაზი ქალია. კი, საკმაოდ. და რამდენი წლის არის? 34-ის. ძალიან კაი. რა ფერი იცავს? გოგო, ნელა ცოტა. ნელა იცავს რაღაცა და. არა, სხვანაირად არ იმეგო, კაცო, მე მეგონა. შენ კაინე, ნელა იცავს, სანამ აი შენ დაიმართ რა, ნელა იცავს ახლა. აა? აი. აი და სანა ვარ ბიჭო? შინა ბიჭო გამისკიდა თავი სანა ვარ აქ არ. მართლ აქ სადა ნახე ტელეფონი. აი რომელი საათია ბიჭო უკვე ფეხბურთი იწყება ბიჭო. რომელი ხართ აქანა? ცოცხალი ხართ ვინმე შემოდით მამაქციეთ ყურადღება კაცო. გესმით? სადა ხართ ვინმე აქ არ შედი ბიჭო შენ ბაქო სხვა არ უპერა რაც არ გეისმინდე ბიჭო. რა იყო ბიჭო რა იყო ბიჭო? რა იყო ბიჭო არ იცი რაც იყო ჯიმშენიას ბანაშვიდზე ვართ მოსული რაც აი. ეს ყველა დამირდეთ ბიჭო ტელევიზორი ჩემი მუდუიას და გვარაიას თამაშია ბიჭო მაგეთ რო არ იცა ბიჭო რა შეხადე ახლა მას ჯიმშენია ტანჯქა მითხარი ბიჭო. რას ველა მეისა ჯიმშენია კიდევ მოგვდა ბიჭო? არ გახდა ბიჭო რომ ბანაშვიდზე შალიკია მოდითო აგა ჩემთან შევიდეთო და თვითონ ჭიკა წოუქციეთო და შენ ჯერ ჭიკა წააქციე მერე შტოფი წააქციე მერე ბოცა და ბოლოს ცისტერნა წეუქციე რომელი არა მეიღო ახლა ხმა არა მეიღო იცოდი ჯიმშერია წევს გვერდზე ოთახში. ე ბიჭო ჯამირდე ტელევიზორი ვიცხავ და ბიჭო რა ტელევიზორი გინდა სიცხველია ბიჭო ცოტა არ გეიღო ახლა ხმა იცოდე მთელი ქალაქი მოდის დღეს ბოლო პანაშვიდია აქ მომჭრე თავს მთელი მსოფლიოს მასშტაბზე. აი აუ ბიჭო კიდე წემეძინა დედა ბიჭო დაწყებული არის ფეხბურთი ბიჭო. სადა ხართ ბიჭო ვინმე მაღურებიეთ ბიჭო ფეხბურთი თქვენ გაგიცხრათ ფეხბურთის რა გჭირს შობელ რა გჭირს ჩუმად თქვა 9 ჯერ გითხარი ბიჭო ჯიმშერია ტანი თქვა არ გითხარი ბიჭო. რა იყო ბიჭო ღმერთი არ გწამს არ გწამს თქვენ გაგიცხრათ პელეს და მარადონას მადლი ორივეს და ჩუმად ბიჭო ჯიმშერია ტანი გვერდზე ოთახში. ბიჭო ნუ მოგჭერი მთელ უბანს თავი თუ არა ამ უბანში აღარ მოუნდება სიკვდილი არავის შენს გამო ბიჭო. ჯიმშერია ბიჭო მკვდარი მაგი აბა ძირითადში რაღაც იქნება შენ ბიჭო რას მჟუტურობ გაჩერდი გეიძინე ბიჭო. ე მე ჯამირთე ტელევიზორი და მერე ლევიძინე ბიჭო ჩამე მაყურებიეთ რა გაჩერდი და გაყურებიეთ მერე შენ გაყურებიე კუბო. ე ბიჭო გაცაღავდა ბიჭო აუ დამთავრდა ფეხბურთი ჩამირთეთ ბიჭო ვიღაცა ტელევიზორი. გაჩერდი ბიჭო გაჩერდი გაკმინდე ხმა გითხარი 9 ჯერ ჯიმშერია მტარია და გამოყავთ უკვე. ჩამირთეთ ბიჭო ტელევიზორი ხალხი ბიჭო მტარია და გამოყავთ ჯიმშერია. ბიჭო მკვდარი როა გევიგე მაგრამ ჯიმშერიას გარდა არავინ იცოდა ამდენ და ჩართვა ბიჭო. აუ არ მამიცალეს და წავალ და სახლში ჩართვა ტელევიზორი დაგიშენი და წადი. კი რა ჯიმშერია ხო არ იქნება მაგეთ არ გადავაგრია საჭი და ჭიჭო. ბატონო. ჭიჭიკო. ჩემო სიყვარულო. რაც ხა უნდა გითხრა ახლა და არ გადეირია. მითხარი აბა. ამ ზაფხულზე ხო წამიყვან დასასვენებლად. ერთი კვირით წევიდეთ, რა იქნება ბათუმში. იცი რა მომენატრა? ცხელი სიმინდი. რა იყო? მე სიოჟა ხასიანებო ცხელი სიმინდი თუ მოგენატრა 2 ჰექტარი გვაქვს ყანა, ეგერ წამოდი მომეხმარე და 1 ჰექტარი შენ შეჭამე თუ გინდა ცხელ სიმინდს. მეტი რა გინდა? რა უჟმური კაცი ხარ რა. ყველაფერში გელაია რავა უნდა გჯობდეს. რაში მჯობია ერთი გელაია მაინტერესებს. რაში გჯობია და მაგის სიცოლის შენ გენაცვალე ოთხივე სეზონზე სხვადასხვა ადგილიდან იღებს სელფებს და მე Facebook-ის პროფილზე ოდნოკლასნიკებში რა ფოტოც მედო ის მიდევს. აი, კიდე რათი მჯობია? კიდე რათი გჯობია და ყოველ საღამოს სახლში მოდის და რაც მთავარია მთვრალი არ მეეტევა. კაი, კიდე რითი მჯობია? კიდე რითი გჯობია და 24 საათი დომინოს არ თამაშობს, შენს წავიდ ეზოში. კაი და კიდე რითი მჯობია? ახლა ყველაფერს მომათქმევიებ იცი. შენ გალო ცოტა ნორმალური თუ ხარ, რას ლაპარაკობ შენ? რას მინდა ყველაფერს მომათქმევებ, რა თქვა? კაი, ახლა ვიხუმრე, რა იყო რა? კაი, ახლა იხუმრე რა ის კაი, რა იყო, ვიხუმრე რა დაგემართა. ისე? ხო. გახსოვს ბოლოს რო ვიყავით დასასვენებლად, რა კაი იყო ისე რა, მაგრად მახსოვს ის ქობულეთი იყო თუ ბათუმი? გაგრა. გაგრა. გაგრაში ვიყავით. 91-ში რომ წამიყვანე დასასვენებლად, სოხუმი მაშინ ჩვენი იყო. რა უმადური ქალი ხარ, ბიჭო, კაი ერთი, ჰა. რა უმადური ქალი ხარ. მე ვარ ბიჭო, ბოთე ბიჭო. მე ჩემი ბრალი არის, ჩემი ბრალი არის. ორმა ქმარმა ვერ მოუძლო ამას და მე მქონდა ტვინი რომ ამყავდა. ვიმე. სამ მქონდა ტვინი ერთი ჩემ თავში ჩამახე და მაშინ. კაი რა, შენი ჭირიმე. საქორწილო კაბა უფრო ბევრჯერ მეცვა ვიდრე კუპალნიკი. ეს ეხლა კიდე იმას იძახ, რა რაღაცა გეუნები რა, ტვინი არ მქონდა თავში გეუნები მაშინ. ტვინი არ მქონდა, რა ახლა რა გავაკეთე? რა გავაკეთო ახლა ღარ შემიძლია რა, რა გავაკეთო რა. ისე შენ დაგავიწყდა მე ექიმმა რა მითხრა? რა გითხრა? დასვენება გჭირდება. ან უნდა წახვიდე ზღვაზეო და ან მთაშიო. ხო გახსოვს? ანუ ექიმმა გითხრა? კი. კარგი. მოდი მაშინ შენი ის რა ქვია, ის ჩემი ახალი შარვალი და ის რო პერანგი მიდი ის აი, შენ გენაძვალე მე ჩემო სიყვარულო. სად მივდივართ? ზღვაზე თუ მთაში? ახალ ექიმთან. წამოდი. არ მინდა. წამოდი, არ მინდა ექიმთან არ მინდა ექიმთან კაცო. ვაიმე დედა, არ მინდა ეს ექიმი, არა.